მოგესალმებით, დადგა ოთხშაბათი საღამოს 8:30 მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც განსასესა შინა ხართ, პატიმრები განსაკუთრებით და ის ადამიანი, ვინც ხართ უცხოეთში და დღეს ყავს განსაკუთრებული სტუმარი, სხვათა შორის სულ ყოველთვის ვამბობ ხოლმე ამას, იმიტომ რომ ადამიანმა ძალიან ბევრი საქმის და მიუხედავად დღეს ბარბარობა გილოცავთ მართლა და აი ამ ყველაფრის და მიუხედავად თავს დააძალა და უარი არ გვითხრა და გვესტუმრა, ბორჯომიდან ყავს სტუმარი, მინდა რომ განსაკუთრებით მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც არის ბორჯომ-ბაკურიანის მრევლი, იმიტომ რომ საოცარი ხალხი ხართ მართლა, აი ჩემი დიდი პატივისცემა და რაღაცნაირად ყველა ისეთები ხართ, რომ მგონია რომ ჩემი დაძმანი ხართ და ერთ-ერთი დამსახურება არის მამა იოანესი ესეც და დიდი მადლობა მამაო რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან და იცით რა მინდა გკითხოთ თავიდან, რომ ისა რა ქვია, გვიხარია ძალიან რომ ხართ ჯერ პირველ რიგში და თან მინდა რომ გკითხოთ აუცილებლად თუ რაღაცა ის სულ მშვიდად ხართ ხოლმე, რაღაცა ხვდებით ისე და აი ეს სიმშვიდე როგორ უნდა შევინარჩუნოთ მამაო, აი იმ რისხანების დაგლოცოთ, მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ეს დღეები დღესასწაულების კასკადია. აბა. უდიდესი დღესასწაულები გვაქვს წინ. შეგვეწიოს, გაგვაძლიეროს, განგვამტკიცოს და ერთობა და სიყვარული არ მოგვაკლოს ღმერთმა. ამინ, მადლობა მამაო და როგორ ინარჩუნებთ ხოლმე სიმშვიდეს, იმიტომ რომ მაინტერესებს ძალიან, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ძალიან ბევრი თემა გვაქვს გასაშლელი, ნუ ჩემი მეუფიდან დაწყებული აუცილებლად ამ თემას შევუდგებით, უბრალოდ თავშივე არ მინდა რომ ესე რაღაცნაირად თემა შევეხოთ და ბოლოსთვის ვინახავ ცოტა ისე იმათ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, როცა მამა იოანე არის ეთერში კი არა ნებისმიერი მოძღვარი როცა არის, მეუფე სერაფიმეზე გარდაუვალია საუბარი და ისედაც სულ ჩვენ გულში არის და თუ შეიძლება მამაო, რომ აი ამის აი განრისხების შესახებ გკითხოთ თავიდან ესე დავიწყო და შემდგომ ყველაფერზე გადავალთ. არა არს კაცი, რომელიც ცხონდეს და არას ცოდოს თითოეულ ადამიანს. რა თქმა უნდა აქვს უდიდესი პრობლემა, უდიდესი ტკივილი, შეიძლება ის ჩავარდეს განრისხების ცოდვაში, მაგრამ ჩვენ ამ დროს მთავარია გავაკეთოთ ანალიზი. ანალიზი შემდგომ, მაგალითად, განრისხებისა. თუ როგორ ვაფასებთ ჩვენს თავს, რომ შემდგომი უფრო დიდი საცდური არ მოვიდეს. როდესაც ადამიანი განრისხდება, თუ კი ის სიტუაციის დამთავრების შემდგომ საკუთარ თავს ეტყვის, აი ყოჩაღ. შენ მართალი იყავი, თუ გინდა 100%-ით მართალი იყო და აი ესე უნდა მიგემართა და კიდევ უფრო მკაცრად შეიძლებოდა და ასე შემდეგ, ესე იგი ეს გამოდის, რომ ბოროტს უწერთ ხელს. ანუ ვთანხმდებით ჩვენ ამ მძიმე ცოდვაზე, რომელსაც განრისხება ქვია. და თუ კი ჩვენ ეს გვტკივა, აი თუ გინდ სრულიად სამართლიანად გვეთქვა ჩვენი მოყვასისადმი განრისხებულად პასუხი. თუ კი ჩვენ ეს გვტკივა და თუ კი ჩვენ გვაწუხებს, ესე იგი უფლის წიაღში ვართ და ჩვენ განვიცდით. და სინანული არის ყველაზე დიდი მადლი, რომელიც შემდგომ იქცევა სიხარულად. და აი ამ დროს მთავარი საზომი არის, რომ ჩვენ გვახსოვდეს ერთი აუცილებელი მდგომარეობა, რომ ჩვენ, როდესაც რაიმე შეგვეშლება, იგივე საწყაულით რომ მოგვირწყას უფალმა და გვითხრას ჩვენ, რომ იგივე სიმკაცრით, იგივე განრისხებით მოგვეგოს პასუხი ამა თუ იმ შეცდომაზე. რამე თუ ჩვენი ცხოვრება შეცდომებით სავსეა, ვიცით ჩვენ. და როდესაც შენ ეს გახსოვს, შენ უკვე მოყვასის მიმართ, თუ უცხოს მიმართ, თუ ქუჩაში ნებისმიერ პირველად შემომხვდომის მიმართ, უკვე შენში მომავალ შემთხვევაში შენ უკვე ნამკურნალები ხარ და განრისხება ნაკლებად გეუფლება და განიდევნება ეს და უფრო დაცული ხარ. რა თქმა უნდა, ეს არის ის უდიდესი სიხარული, რომელიც შენ მოიპოვე რითი წინა მდგომარეობის განხილვით, რომ სწორად განსაჯე ეს მდგომარეობა და შემდგომში განერიდები ამა თუ იმ ცოდვას. მამაო, აი რაც არ უნდა იყოს ეხა, აი მაგალითად ამ შემთხვევაში ხან არის ხოლმე ცილის წამება, ეს არის, ეს არის, ეს არის. აი ამ შემთხვევაში აი ამ ყველაფრის გადატანა როგორ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეხა ჩვენ ველაპარაკოთ ადამიანს, როცა არა აქვს ამასთან ისეთი პრაქტიკა და შეხება. და უცბად აი ეს ცილის წამების იმის მსხვერპლი არის და აი აქ თავი არ იმართლოს ან სიმშვიდით შეხვდეს ამ ყველაფერს ძალიან რთული არის და ცილის წამება ძირითად შემთხვევაში, როგორც წმინდა მამათა ცხოვრება მოგვითხრობს და გამოცდილება საუკუნოვანი, იწყება. შურით, გიორგი, როდესაც ადამიანი ამა თუ იმ საკითხში იღვაწებს, წარმატებას მიაღწევს, შურით იწყება ცილისწამება და ცილისწამება ადრესატიდან პირველი თავდასხმა არ არის თითქმის არასოდეს. მანამდე სხვა, ესე იგი, შეურაცხყოფებითა და დაბრკოლებებით აქვს მოსინჯული. ეს არის შეიძლება ითქვას ბოლო იმედის ცოდვა არის და ბოლო, ესე იგი, უდიდესი თავდასხმაა ცილისწამება. ჩვენ გავიხსენოთ, რომ აი, როდესაც უფალთან მიდის ადამიანები, იკრიბება უამრავი ხალხი და უფლის სახელის დიდება ხდება მთელს ისრაელში, რას ამბობს მწიგნობრები, ფარისევლები და სხვა ადამიანები, ბელზებულიაო უფალიო და ეშმაკის ძალით განკურნებს ადამიანებსო. წარმოიდგინეთ, ვერაფერი მოიფიქრეს, ვერაფრით შეაკავეს ეს დიდება და როგორ ცილისწამებას ავრცელებენ. წმინდა სილუანე ათონელი ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ ადამიანი, როდესაც მოღვაწეობს, ადამიანი, როდესაც რაიმე სიკეთეს აკეთებს, ყოველთვის მის ცხოვრებაში დგება მდგომარეობა, როდესაც სასწორივით ხდება წუთისოფელი. ერთ ადგილას, სადაც გაქებენ და ერთ ადგილას, სადაც შენ საქმეებს დადებითად შერაცხავენ, მეორე ადგილას იწყება ძაგება, იმიტომ რომ სამყაროს მტერი ბოროტი არ ისვენებს, შურს ყოველივე ადამიანის ნამოღვაწარი და ამიტომ ამ მდგომარეობაში საუკეთესო არის ლოცვა. ფსალმუნთა კითხვა, აი დავით მეფსალმუნე ამბობს 26 ფსალმუნში, რომ უფალი ნათელ ჩემდა და მაცხოვარ ჩემდა ვისა მეშინოდის. უფალი შესავედრებელი არის ცხოვრებისა ჩემისა, ვისგან შევწუნდე. აი ამ მუდმივად შენი ნათელი, შენი შესავედრებელი, შენი კედელი, როცა შენ გათავისებულია გაქვს, რომ არის უფალი, აი ამ შემთხვევაში უკვე უდრტვინველად შედარებით, როგორც მოახერხებ ხვდები ამა თუ იმ საცდურს. დიახ, მადლობა მამაო. და ეს ყველაფერი ხე განსაცდელი არის, ხო? და ამ შემთხვევაში მამაო, აი ამ განსაცდელებს ადამიანი როგორ უნდა ჩაეხსნას, როგორ უნდა დაიცვას თავი, იმიტომ რომ განსაცდელი აუცილებლად იქნება, ხო, ადამიანის ცხოვრებაში ხა. ისე ვის უცხოვრია, ხო, მით უმეტეს თან კაი ადამიანს, ქრისტიანს მით უმეტეს, ხო? ზირაქის სიბრძნე გვაუწყებს ესეთ რაღაცას. თუ უფალს მიახლები სამსახურებლად, განსაცდელები კარზეა მომდგარი. გვეუბნება ესეთ სწავლებას. ადამიანი ყოველთვის განსაცდელებს განეშორება ლოცვითა და მარხვით. ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ამა თუ იმ მდგომარეობაში ვართ ბედნიერი მხოლოდ ერთი რამით, რომ ჩვენ გვახსოვს მუდმივად, რომ ჩვენი თითოეული ნაბიჯი არის ცათა სასუფევლისკენ და რით გვანუგეშებს უფალი და ანუ რა ძალას გვაძლევს ამ დროს, აი იგივე ზირაქის სიბრძნე მოგვითხრობს, რომ გადახედეთ თქვენი წინაპრების ცხოვრებას და თუკი თქვენ იპოვით შეურაცხყოფილს, რომელმაც უფლის მცნებები გულში ჩაიკრა და უფალს არ უღალატა, მაშინ თქვენც შეცბებით. ანუ ადამიანი ყოველთვის იქნები ბედნიერი, თუკი შენ განიხილავ შენი წინაპრების ცხოვრებას და ამით შენთან მოდის ის უდიდესი მადლი, რომელიც შენი სულისთვის არის უმნიშვნელოვანესი. წმინდა პავლე მოციქული ამბობს ესეთ სიტყვებს: ჭირი ქმნის მოთმინებას, მოთმინება ქმნის გამოცდილებას და გამოცდილება ბადებს იმედს. ეს სამი უმნიშვნელოვანესი რგოლი, მოთმინება, გამოცდილება და იმედი უკვე კრავს იმ ჯაჭვს, რომელიც ჯაჭვიც გაბმულია სასუფევლისკენ მიმავალ ბილიკზე, რომელსაც მოეჭიდები ადამიანი და შენ აი ამ ჯაჭვით შეძლებ წუთისოფლის სხვადასხვა განსაცდელების გადალახვას. დავით მეფსალმუნე ამბობს ესეთ სიტყვებს: ვიდოდიღა თუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ და შემდგომ იწყებს ჩამოთვლას კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცესმე. ანუ რას გვეუბნება ჩვენ დავით მეფსალმუნე, თუკი შენ ღმერთი გახსოვს განსაცდელის დროს, ოკეანე რომ იყოს განსაცდელების, ისიც კი ამოშრება. აი ეს უდიდესი სწავლებაა, რომელიც ჩვენ. ფენს ნათელს და ჩვენში ბადებს იმ იმედს, რომ ყოველ განსაცდელს მოყვება სიხარული, ყოველ მოთმინებას მოყვება ის ღვაწლი, რომლის საშუალებასაც უფალი შემდგომში თვითონ გაძლევს და ეს არის უდიდესი სიხარული და ბედნიერება. დიახ, მამაო, ეხლა ისა რო ქვია, ღვთის ნების გარეშე და დაშვების გარეშე არაფერი არ ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში და როგორ მივენდოთ მამაო ღმერთს ამ შემთხვევაში ძალიან რთული არის, რომ აი რაღაცა ეშმაკი ისე გიბნევს გზაკვალს, რომ სად წახვიდე აღარ იცი ხოლმე, რომ ამდენი განსაცდელები რაღაცა ამდენი პრობლემა რო აქვს ხო ადამიანს რაღაცა და აი ამ შემთხვევაში როგორ მინდობა როგორ უნდა ვისწავლოთ, აი რა არის საჭირო იმისათვის, რომ აი აქ საყრდენი იყოს ჩვენი უფალი რა, აი როგორ აი რაღაცა ანუ რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება ძირითადად, რომ არ გაგვექცეს. კრებულის წინაშე დგას ღირსი მამა ანტონი დიდი და ამბობს ესეთ სიტყვებს: მე ღმერთის აღარ მეშინია და უცებ საზოგადოება თითქოს დაიბნა და აგრძელებს ანტონი დიდი. მე ღმერთის აღარ მეშინია, მე ღმერთი მიყვარს. ეს არის უდიდესი სწავლება, როდესაც ანტონი დიდი გვასწავლის ჩვენ მოღვაწეობას, რომელიც იქნება როგორც ტალანტების გამრავლება. ჩვენ მოგვითხრობს წმინდა წერილი, ანუ რას ნიშნავს ანტონი დიდის გადმოცემა. ადამიანი, როდესაც მოღვაწეობს, მას უნდა ჰქონდეს სასუფევლის სიყვარული, რომ არ დაკარგოს ცათა სასუფეველი. ადამიანი ამა თუ იმ სიკეთეს არ უნდა აკეთებდეს იმისათვის, რომ ჯოჯოხეთში არ მოხვდეს და შიშით ცხოვრობდეს, რომ ჯოჯოხეთში არ მოხვდეს. თითქოს ერთი და იგივეს ვამბობ ჩვენ, მაგრამ აი ამ ტალანტების გამრავლებისათვის, გიორგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიდგომა. ის სიყვარული, რომელიც უფლისადმია, სასუფევლისადმი ლტოლვა, რომ შენი ცხოვრება იყოს სიკეთით სავსე და შენ არ დაკარგო სასუფეველი. ადამიანები მოდიან ტაძარში და ღაღადებენ ღვთის მიმართ, უფალო მომეცი ჯანმრთელობა, მომეცი კეთილდღეობა. ამაში, რა თქმა უნდა, კარგია, უფალს მიმართავენ, ცუდი არაფერია, მომეცი ჩემი შვილების კარგი მომავალი, მაგრამ ჩვენ არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენს უფალთან ვედრებაში არასოდეს მომეცი უფალო არ უნდა აღემატებოდეს სიტყვებს მომიტევე უფალო. მომიტევე უფალო, რომ მე ღირსეულად ვერ ვცხოვრობ, მომიტევე უფალო, რომ მე მოყვას გული ვატკინე, მომიტევე უფალო, რომ მე ჩემი წინაპრების კვალდაკვალ ვერ დავდივარ. აი ეს უნდა გარდაემატებოდეს, მომეცი უფალო თხოვნა უნდა გარდაემატებოდეს მომიტევე უფალო და აი ამ შემთხვევაში უკვე ყალიბდება შინაგანი სიმშვიდე და იწყება საკუთარი თავის გვერდზე გაწევა და მოყვასისადმი მეტი მზრუნველობა. იცით რატომ მამაო, დედამიწაზე მართლა უამრავმა პრობლემამ იჩინა თავი და ადამიანი არ იყო ამ პრობლემის ზად, იმიტომ რომ დღევანდელი ადამიანი რაღაც სხვანაირ, თან საქართველოში ცხოვრები, რაღაცა მგრძნობიარე ადამიანები ან რაღაცა და ყველაფერი უფრო გრძნობები რაღაცა მაღალზე აქვთ აწეული რა და ყველაფერს სხვანაირად განიცდიან რაღაცა, აი ღვთიური ხალხი არიან მართლა. განა სხვაგან არ არიან, მაგრამ აი ეგ ჩვენთან რაღაცნაირად ისეთ და თან აირია რაღაცნაირად ამ ქვეყნად ყველაფერი რა, ისეთ ყოველ ბოლო ჟამის პერიოდი რო არის და აი ეს შემთხვევაში აი ამ უამრავ პრობლემას იმას როგორ დააღწიოს მამაო თავი თქვენი მეთოდი, მე ყველა მღვდელს ამას ვეკითხები და ერთ-ერთი თქვენც მინდა რომ კითხოთ, რომ აი მაგალითად ადამიანი რომ მოდის აი ამ პრობლემებით დაღლილი, გადაღლილი, აი რას ურჩევთ ხოლმე მამაო აი პირველ რიგში და რა უნდა გაითვალისწინოს? უპირველეს ყოვლისა ადამიანმა უნდა გაათვიცნობიეროს თუ საიდან იმართება დედამიწა. დედამიწა რომ არ იმართება ხორციელი ძალებით და დედამიწა რომ იმართება უფლის ნებით. ამ ქვეყანას, მთელს დედამიწას ჰყავს მაკურთხებელი და არა ბრძანებელი. ჰყავს დამლოცველი და არა ბატონი. ჰყავს ქადაგებელი და არა თითის მქნეველი. ეს არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელიც ყველა ადამიანს, ვინც მისკენ ნაბიჯს გადადგამს, უფალი ბრძანებს, ერთი ნაბიჯი გადმოდგით ჩემსკენ და მე 1000 გადმოვდგამ თქვენსკენ. ვინც ერთ ნაბიჯს გადადგამს, ყველას გულში ჩაიკრავს. უფალი ყველასთან მიდის. უფალი სხვადასხვა მინიშნებით ყველას მოუწოდებს ჭეშმარიტი ცხოვრებისათვის, მაგრამ ჩვენ ხოლმე ადამიანები ვემსგავსებით ცელქ ბავშვს, როგორც ბავშვი დედას მიჰყვება და დედას ხელი უკიდია, რომ სამშვიდობოს ატაროს და ბავშვი რო აი ხელს ჩაუქნევს დედას, რომ დაუსხლტეს ხელიდან და თავის ჭკუაზე იაროს, აი ესე ვიქცევით ხოლმე ჩვენ უფალი გვკიდებს ხელს, მაგრამ ჩვენ უშვებთ უფალს ხელს და აი ამ შემთხვევაში შემდგომ იწყება სხვადასხვა განსაცდელები, სხვადასხვა ტკივილები და უფლისადმი მორჩილება, ეკლესიური ცხოვრება არის საუკეთესო საშუალება მდგომარეობიდან თავის დაღწევის. დიახ და მამაო, არის ხოლმე ხშირად რაღაცა ღმერთი ამოგიყვანს ამ პრობლემიდან, რაღაცა, მაგრამ შენ ამას ვერც გრძნობ, მერე ვერც მადლობას ვერ უხდი და მერე იგივე პრობლემაზე უფრო მეტად 1000 ჯერ უფრო იფლობი ხოლმე. აი ამ შემთხვევაში მამაო, აი როგორ უნდა დავიცვათ თავი, როცა რაღაციდან თავს დავაღწევთ, შემდგომში იგივეში რო არ აღმოვჩნდეთ, იმიტომ რომ ამოხვალ აუცილებლად ეს სისუსტე შენ გაქვს და ბოროტი აუცილებლად იქ კიდე გირტყავს და აუცილებლად შეიძლება მეტად უფრო დაგიშავდეს. აი ხა ვისაც რა ნება აქვს იმ ნებებში აუცილებლად ძირავს შემდგომ კიდე. და ჩვენ აი მამაო ამოსულზე ეხა აი რამდენჯერ ალბათ ახსარება მიგიღია და ერთი და იგივეს გიმეორებ, შეიძლება ვიღაცა კაცი 10 წელი ან 20 წელი ხო სიტყვაზე წარმოიდგინეთ. აი ამ შემთხვევაში მამაო როგორ უნდა დავაღწიოთ თავი, რომ ეს არ განმეორდეს და ბოროტი მიხვდეს, რომ ამასთან ამ ცოდვასთან მიმართებაში ბრძოლას აზრი არ აქვს. როგორ ვათქმევინოთ ბოროტს, არა კაი იქნება. უპირველეს ყოვლისა, ჩემო გიორგი, საჭიროა რომ ადამიანმა გამოიკვლიოს, რომ მას აქვს სული და დარწმუნდეს ის, რომ სული აქვს მას. ჩვენ ვიცით, რომ ფრინველს, ცხოველს აქვს ხორცი და სამშვენელი. მხოლოდ ღვთის ხატებას და მსგავსებას ადამიანს აქვს სული. სული, რომელიც უკვდავია. შემდგომ იწყებს უკვე მზრუნველობას ამ სულისათვის, თუ რა აკეთოს, რომ ზოგიერთი ადამიანი, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვლება, ამბობს ესეთ სიტყვებს. ნახე, გარდაიცვალა ახალგაზრდა ადამიანი. თუ რამეს მოასწრებ ამ წუთის სოფელში, უნდა აკეთო ყველაფერი. მეორე მხარე, ღვთის საზოგადოება, ღვთის მორწმუნე ადამიანები ამბობს, რომ აი ნახეთ, ყოველი დღე უნდა იცხოვრო როგორც უკანასკნელი დღე, იმიტომ რომ რა დროს მოვა ამ წუთის სოფლის დატოვების ჟამი, ჩვენ არა ვიცით. ამიტომ ადამიანმა უპირველეს ყოვლისა უნდა გაიგოს, რომ მას აქვს უკვდავი სული, რომელიც არის მისახედი, საპატრონო. როგორ დაიწყებს ადამიანი მარადიულობაზე ფიქრს, გიორგი, თუ კი მან არ იცის, რომ მას აქვს სული და ის ჩვეულებრივად აი დანარნარებს წუთის სოფელში. ოპტინელი მამები ამბობენ ესეთ სიტყვებს, რომ არა მინახავს ზეცად უფლის სამყოფელში მისული ადამიანი, ვინც განცხრომით ცხოვრობდა წუთის სოფელში. ხო. ამიტომ უპირველეს ყოვლისა არის ჩვენი სულისთვის მზრუნველობის გადაწყვეტილება მისაღები ადამიანში. მამო, აი განცხრომით რო ცხოვრობს ადამიანი, როგორ უნდა მიხვდეს, რომ განცხრომით ცხოვრობს და სხვა დაავიწყდა. აი გახსენება, აი როგორ შეიძლება იმ ადამიანს, იმიტომ რომ ბევრი არის დღეს რაღაცა ნაწილი ცხოვრობს განცხრომით, რაღაცა ნაწილს ძალიან დიდი პრობლემა აქვს რა და აი ამ შემთხვევაში აი როგორ უნდა მიხვდეთ, მამო? სულიერით თუნდაც, არა მარტო მატერიალურით რა. როდესაც ადამიანი უპირველეს ყოვლისა აყენებს საკუთარ თავს და მისთვის მნიშვნელოვანი არის საკუთარი სიხარული და მისთვის მეორე ხარისხოვანია მოყვასისადმი მზრუნვა. ეგოიზმი. მაშინ ის იწყებს ცხოვრებას ეგოიზმით და ამ ეგოიზმს მოჰყავს კიდევ სხვადასხვა საცდურები. უკვე ნებისმიერ ცოდვაზეა წამსვლელი ადამიანი, როდესაც მისთვის სამყაროს ცენტრი არის მე. გავიხსენოთ ეფრემ ასურის მოკლე, მაგრამ მთელი მარხვის მანძილზე ჩვენ ამას ვკითხულობთ და ამ ლოცვაზე ვდგავართ. სულსა უქმობისასა და მთავრობის მოყვარეობისასა ნუ მიმცემ მე. რას ნიშნავს მთავრობის მოყვარეობა? აქ ხელისუფლებაზე და პარლამენტის წევრზე კი არაა საუბარი. ანუ მთავრობის მოყვარეობა, რომ შენი თავი არ იყოს შენთვის მსოფლიოს ცენტრი და არ იტრიალო იმის ირგვლივ, იმის პატივისცემისთვის, შენი საკუთარი მეს დაკმაყოფილებისთვის და ამის შემდგომ იწყება უკვე ის საცდურები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. დიახ. მამაო, ამ მძიმე პერიოდში მაინც უნდა გკითხოთ, საქართველოს ეხლა ამაზე რთული პერიოდებიც გაუვლია, მაგრამ ვინც ცხოვრობს ხოლმე, ხო, ამბობენ, რომ აი მე მომიწია ყველაზე რთული პერიოდი. მე მაგალითად მგონია, რომ საქართველოს ამ პერიოდს არ უნდა ქონოდა, ერთ-ერთი რთული პერიოდი მომიწია მე, იმიტომ რომ რაღაც ოთხი ომი და რავი, ყველაფერი, რაც კი უბედურება იყო, ყველაფერი ვნახე, ხო? ამ შემთხვევაში ვიღაცა 50 წლის წინ ფიქრობდა, რომ აი მის დროს იყო ყველაზე რთული პერიოდი. თქვენს საქართველოს აი როდის ედგა რთული პერიოდი, ამაზე რთული თუ ექნება კიდე და ვინც ცხოვრობენ ეს რთული პერიოდი, როგორ უნდა დაძლიონ და სინამდვილეში არის თუ არა რთული პერიოდი, იმიტომ რომ აი ხა მე მამებს ვეკითხები ხოლმე და ზოგი მეუბნება მაგალითად იბერიის გაბწყინება არის ეხლა პერიოდიო რა, როცა სიტყვაზე აი ესეთ მაღალ დონეზეა ეკლესია, ესეთი პატრიარქი გვყავს, ესეთი ის. ზოგი ამბობს, რომ აი რთული პერიოდი, აი ძალიან ბევრი, ანუ რას მიანიჭებ გაცნია მნიშვნელობას. აი საქართველოს რა პერიოდი უნდა დგას ეხლა? გავიხსენოთ ამ კითხვის პასუხს რომ შეუერთდეთ, ჩვენ უნდა გავიხსენოთ რამოდენიმე პერიოდი. დიახ. მაშინ ურთულესი პერიოდები. აი მაგალითად იყო პერიოდი, როცა ადამიანი დიახ. იტყოდა, რომ ღმერთი არსებობს ოფიციალური დადგენილებით მისი მთელი ოჯახი ციმბირში გადასახლდებოდა. აი წარმოიდგინეთ. ადამიანმა თქვა თავისი აზრი, ღმერთი არსებობს. მთელი მისი ოჯახი გადასახლდებოდა ციმბირში. იყო დრო, როდესაც საზოგადოების კრებული, როდესაც ერთად ისხდა და გამოსვლა იყო სიტყვი, ოფიციალური სიტყვა. მაშინ უპრობლემოდ უწოდებდნენ სასულიერო პირებს ბნელეთის მოციქულებს, წარმოიდგინეთ. და ეს არანაირი პრობლემა არ იყო, ანუ პირდაპირი დევნა იყო. აგერ თანამედროვე ეპოქაში ჩვენი დიდი პატრიარქის, რომელმაც ახალი ეპოქა, ახალი ერა შექმნა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ, აი, როდესაც პატრიარქი 5-6 წლის უკვე აღსაყდრებული იყო ჩვენს ქვეყანაში კუთხეები, რეგიონები, სადაც პატრიარქის ფოტო ეკიდა ტირში, ადგილობრივი თუ ტურისტი, თუ გაარტყამდა ტყვიას, საჩუქარს ღებულობდა. აი წარმოიდგინეთ, როგორი პერიოდები განვლო ჩვენმა ქვეყანამ. იყო 300-400 კაციანი დარბაზი გადაჭედილი, გამოვიდოდა ადამიანი, წარდგებოდა სიტყვით, რომელი ადამიანებიც ამ ბოლო წლებშიც კი სკოლებში მოღვაწეობდნენ, საჯარო სკოლებში და ის გამოიტანდა თავის თემას, რომ ადამიანი შექმნილია მაიმუნისაგან და დგებოდა 400 კაცი ფეხზე, ტაშუკრავდა და განადიდებდა ამ მდგომარეობას. აი ესეთ პერიოდში, ესეთი დამძიმებული სხვადასხვა ეპოქებით ჩაიბარა უწმინდესმა ჩვენი დედა ეკლესია და ჩვენი სამშობლო. რომ არ ყოფილიყო ეკლესიის როლი, დღეს ჩვენი ქვეყანა იქნებოდა თუ არა, ამაზე პასუხი არავის არ აქვს და რომ არ ყოფილიყო პატრიარქის უდიდესი სიბრძნე. ამიტომ ვერ იტყვი კონკრეტულად, რომელი პერიოდი იყო მძიმე. დღეს სხვადასხვა პრობლემებია, მაგრამ დღეს საქართველო მთელი მსოფლიოს მასშტაბით, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია დგას იმ გზაზე, რომელი გზაც არის მოციქულების ნაქადაგები და ნამდვილად ივერიის გაბწყინება, ჩემო გიორგი, არის დაწყებული. დღეს ამაზე ბევრი ფაქტი მოწმობს დღევანდელ ეპოქაში. დიახ, მართალი ბრძანდები და სანამ ჩვენი პატრიარქი, ის სასულიერო პირები, ვინც მის გვერდით დგანან, აუცილებლად ხა მეუფე დანიელი რო არ თქვა, მე არ არსებობს, იმიტომ რომ ეს კაცი, აი რა ვიცი, აი ერთგულების ყველაზე დიდი მაგალითი ერთ-ერთი ჩემ ცხოვრებაში, ვინც მინახავს პატრიარქის მიმართ მით უმეტეს, ხალხის მიმართ ზოგადად, აუცილებლად გაბწყინდება, სანამ ეს ყველაფერი იქნება ისე ლამაზ და ჩვენგან მოვლილი და მამაო, არ შეიძლება რომ არ შევეხო იმ თემას, რომ აი ჩემთვის ყველაზე დიდი მტკივნეული და ყველაზე ალბათ დაუფასებელი თემა, რომელიც რაღაცნაირად ვერ დავინახეთ, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში ხო იცით რაღაცნაირად დიდ ადამიანებს ისე მაგრა ვერ ვაფასებთ, პირადად ჩემგანაც მოქვს, იმიტომ რომ აი მეუფე სერაფიმე მაგალითად, რომელიც არსებობდა და სულ იარსებებს ჩვენ ცხოვრებაში, რო შემეძლო რომ ხუთჯერ მენახა, შეიძლება იმ კვირაში ვერ ვნახე და რაღაცა და ძალიან გული მწყდება, რომ ესეთი ადამიანი სათანადოდ ვერ დავაფასე და ალბათ ძალიან ბევრს გწყდებათ გული იმაზე, რომ მეტი შეგვეძლო. მეუფე სერაფიმე რო გარდაიცვალა და ზეცაში წავიდა, ჩვენ რომ მეტი გაგვეკეთებინა, შეიძლება ეს არ მომხდარიყო, იცით რატო? იმიტომ რომ რაღაცნაირად აი ღმერთმა გადაწყვიტა, რომ მასთან ყოფილიყო. ეს იყო ნათხოვარი კაცი ზეციდან. აი ჩვენ გვათხოვა ზეცამ და როგორც. გვათხოვა ისე მიიპარა რა თვითონ. და ამაზე უკამა თუ არის საერთოდ თემა, ადამიანი, რომელიც აი მე არ ვიცი, აი ძალიან დიდ წმინდანებში წამიკითხავს ის მოთმინებები, ის დათმენები, ის ცილისწამები და ის ყველაფერი, რაც მას გააჩნდა და აი დიდება მის სულს და დღესაც ბევრ ადამიანს დაეხმარება, ზუსტად ვიცი და აი მანლა სასწაულებრივად მამა გაბრიელმა წაიყვანა რა თითქოს და რაღაც საოცრებები მოხდა მაგ დღეს და აი წარმოიდგინეთ ეხლა ვინც იყვნენ მეუფეები და ისინი მოსული პანაშვიძე და იმაზე ამბობდნენ რომ ნეტაო ესეო მე გავიდეო ამ მოთმინებით, ამ ძალითო და ამ წარმოიდგინეთ ადამიანი საცეცხლს იქნევდა ბოლოს გასვლამდე კიდე და აღასრულებდა მიცვალებულებისთვის პანაშვიდს. აი როგორი, აი თქვენ წარმოგიდგენთ და ის საცეცხლული გაჩერდა იმ წამს, მაგრამ მეუფე არასოდეს არ გაჩერდება, მისი სული იქნება ყოველთვის ჩვენთან და აი რაღაც აქედან სულ ყოველთვის შენდობას ვთხოვ ხოლმე ჩემ გულშიც, იმიტომ რომ ძალიან აი ძალიან ერთ-ერთი დიდი ადამიანი იყო, მე ყველას ვიცნობ აბსოლუტურად. ამათთან ერთად გავიზარდე 40 წელი. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ადამიანი იყო, ვისაც კი ვიცნობდი პატრიარქის მერე და ბედნიერი ვარ და ამაყი ვარ, იმიტომ რომ ბორჯომის ეპარქიაში მაპატიეთ მამაო, ერთ წუთს ვიტყვი და მერე ისა რა ქვია, კითხავთ თქვენ მასთან დაკავშირებით თუ არ კითხოთ, იმიტომ რომ მამაოს გაუძნელდა მეუფეზე საუბარი და თავიდან სხვა თემით იმიტომ დავიწყეთ, იმიტომ რომ უჭირს რა მამაო მისი გაზრდილი არის და მაგიტომ და მესმის კიდევაც და როგორი ის იყო იცით სიტუაცია, რომ ერთ-ერთი ადამიანი იყო, რომელსაც შეეძლო, რომ ისეთი უბრალო ყოფილიყო, რომ ვერ გაგერჩია იქ დიაკვნისაგან წარმოიდგინეთ და უბრალო მსახურისაგან რა, აი ეს შეეძლო ადამიანს წარმოიდგინეთ და ეხა ნუ მეტი დანარჩენი მთელი ცხოვრება მასზე მეტყველებს. ბორჯომში რო ჩავიდა, ხო ერთი და ორი ტაძარიც არ იყო წარმოიდგინეთ აღდგენილი და დღეს ასობით სასულიერო პირია იქ და ბორჯომ ეპარქიებში, ბორჯომში და ბაკურიანის ეპარქიებში ექსკურსიები იმართება და მთელი საქართველოდან დადიან იქ, წარმოიდგინეთ, ყველაზე მოთხოვნადი ეპარქია, რაც კი არსებობს საქართველოში რა, ეხა ვინც არ უნდა რაც არ უნდა თქვას, ექსკურსიების მხრივ და აი სანახაობრივად ყველაზე მეტი ადამიანი დადის იქ და ყველაზე მეტ ადამიანს უნდა იქ ჩასვლა. ეს არის მეუფის დამსახურება. მე მახსოვს პატრიარქი რო იყო ჩასული, როგორი გაოცებული იყო იმით თუ მეუფემ რა შეძლო და საიდან სად ამოიყვანა და მადლობა მეუფეს ამისათვის, აი ყოველ დღე ვეტყვი ამას და თუ შეიძლება მე ყოველთვის გავაკეთებ ხოლმე ამასთან მიმართებაში, ყოველთვის გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ მეუფე იყო, არის და იქნება ჩემთვის ერთ-ერთი ნომერ პირველი ადამიანი, რომელიც იყო ყველაზე უბრალო. ელემენტარული, მეტი არაფერი, ღმერთ შენი მეტი არაფერი არ. მადლობას გიხდით მამაო, რომ ესე მეუფის სხვათა შორის იცით რატომ უნდა კითხოთ, ჯერ არა მარტო მაგის შვილი რო იყავით, თან იმიტომ მინდა კითხოთ მამაო, რომ გადაყოლილი იყავით მის იმაზე, აი საავადმყოფოდან მოყოლებული, აი ყოველი დღე თქვენ არ დაგიძინიათ და თუ შეიძლება მეუფე სერაფიმეს ცხოვრება და მოღვაწეობა ნამდვილად უდიდესია ღვთის წინაშე, უპირველეს ყოვლისა. მეუფე სერაფიმეს ცხოვრებაში პირველ ღვაწლად და პირველ დიდ აღსრულებულ წლებთან შეიძლება ჩვენ პირდაპირ კავშირში მოვიყვანოთ ჩვენი უწმინდესის მიმართ საოცარი ერთგულება და საოცარი სიყვარული. მე არ მახსოვს, გიორგი, რომ ჩვენ სადმე შევსულიყავით და მეუფეს სრულიად მოწმენდილ ცაზე, რაც არ უნდა სხვა თემა ყოფილიყო, პატრიარქის ცხოვრებაზე და მოღვაწეობაზე არ დაეწყოს საუბარი. ეს ხდებოდა ათიათასობით ოჯახებში. პატრიარქის უერთგულესი პიროვნება იყო მეუფე სერაფიმე. ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში მეუფე სერაფიმეს ფოტო ოჯახებში დღეს რომ შეხვიდე, აი 10 ოჯახიდან 8 ოჯახში მეუფის ფოტო კიდია. ცნობილი სიტყვებია ბორჯომში, რომ შენი შვილის ნათლიაც არის მეუფე სერაფიმე, მეუფე ყველას ოჯახში იყო. და მეუფეს ცხოვრება ნამდვილად გამორჩეულია ასევე მისი სიალალით. ის იყო პატარა ბავშვივით. ის ნებისმიერ სასულიერო პირთან იყო, სტუმართან იყო, მღვდელმთავართან იყო, თუ რიგით ადამიანთან იყო, ყოველთვის საუბარში თუ ასე შემდეგ იყო მეორე პირი. ალალი, აი გულწრფელი. 1961 წელს სოხუმში დაიბადა მირქმის დღესასწაულზე მეუფე სერაფიმე თამაზ ჯოჯუა, რომელმაც სოხუმში დაამთავრა საშუალო სკოლა. შემდგომ სკოლის დამთავრების შემდგომ მან ჩააბარა ასევე სკოლა იყო, სკოლის გაგრძელება იყო სამხატვრო სკოლაში. შემდგომ წავიდა რუსეთში, მოიარა ჯარი და ჯარიდან რომ ჩამოვიდა თბილისში ჩააბარა სამხატვრო აკადემიაში. ეს იყო არქიტექტურული განხრით. და როდესაც დაამთავრა ეს აკადემია 1991 წელს წავიდა მარტყოფის მონასტერში და მორჩილის კაბა ჩააცვა მეუფე იობმა. შემდგომ 1992 წელი მის ცხოვრებაში იყო გარდამტეხი, ის პატრიარქის ლოცვა-კურთხევით აღიკვეცება ბერად და პატრიარქის ლოცვა-კურთხევით მიდის ფოკის მონასტერში. 92 წელსვე იკურთხება ბერდიაკონად და მღვდელმონაზვნად და იწყება ფოკაში ურთულესი წლები. ჩვენ ვიცით, რომ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არაქართულია ფოკაში და იქ მეუფე იწყებს თავმდაბლად სიყვარულით მოღვაწეობას. იყო ესეთი მომენტები, როდესაც დიდი ზამთრის დროს გარეთ ძლივს გამოდიოდნენ, ისეთი მკაცრი ზამთარი იცის ფოკაში და გაბმული იყო დიდი ჯაჭვი საპიფარეშო, სადაც იყო 20-25 მეტრი იყო და ამ ჯაჭვს რომ არ გაყოლოდი, დანიშნულების ადგილზე ვერ მიხვიდოდი ან სადღაც თოვლში შეიძლება უკან ვერ დაბრუნებულიყავი და ერთი ვაგონი ქონდათ ჩადგმული, ამ ვაგონში თან ეძინათ, თან ლოცულობდნენ, შემდგომ ესე იგი მონასტრის აღშენებლობად ითვლებოდა, მეორე ვაგონი მიადგეს, ერთ ვაგონში გაკეთდა სამლოცველო და აქეთ გაკეთდა კელიები და ორი წლის შემდგომ 1994 წელს მეუფე პატრიარქმა აიყვანა იღუმენის ხარისხში და მძიმე გავლილი წლების და მოღვაწეობის შემდგომ წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით 1995 წელს მეუფე იქნა ეპისკოპოსად გამორჩეული, ნაკურთხი და დადგინდა ის ახალქალაქისა და ბორჯომის მღვდელმთავრად. მაშინ გაერთიანებული იყო ახალქალაქი და ბორჯომი და დაიწყო ახალქალაქში ურთულესი წლები, სადაც დღეს მეუფე ნიკოლოზი მოღვაწეობს, დღესაც რთულია ამ კუთხეში მოღვაწეობა, მაგრამ აი აქ ამ წლებმა უკვე უდიდესი შედეგი დადო და უდიდესი მადლი მოიტანა და იყო პერიოდი, როდესაც მეუფე მოღვაწეობდა მონაზვნებთან, მამებთან ერთად, ახალგაზრდები, ახალქალაქის მოსახლეობა ესე რაღაც დამცინავად ქვებს ესროდნენ გალავნის შიგნით და მეუფე ამის სანაცვლოდ თავის სასულიერო პირებთან ერთად ესროდა კამფეტებს. და დღეს ეს ადამიანები მონათლულები არიან და მეუფის ნათლულების ოჯახები არიან და ესეთი დიდი ისტორიებია მომხდარი. ჩემო გიორგი 2000 წელს მთავარეპისკოპოსის ხარისხში აიყვანეს მეუფე და 2002 წელს უკვე გაიყო ეპარქიები და ჩამოყალიბდა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქია და დაიწყო ბორჯომში უდიდესი აღშენებლობა. მეუფემ არა მხოლოდ სულიერი ტაძრები, ესე იგი არა მხოლოდ ტაძრები, მონასტრები, რომლებზეც ტყეს ქონდა გადავლილი და ახალი ტაძრები ააშენა, არამედ სულიერი ტაძრებიც ააშენა, სულიერი კერა ჩადო ბორჯომში და დღეს ბორჯომში ძალიან დიდი ტკივილია მეუფის გარდაცვალებიდან, იმიტომ რომ ბორჯომს ძალიან უყვარს, ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიას მეუფე და ღმერთმა დალოცოს მეუფეს სული და იქედან მისი ლოცვა-კურთხევით გვიპატრონოს ჩვენ და გვატაროს სულიერ გზაზე. 2009 წელს დაჯილდოვდა მიტროპოლიტის ხარისხში და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ გამრავლდა სასულიეროდ ასე დღეს ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში, ვინც მამები მოღვაწეობს, ყველა მეუფე სერაფიმეს ხელდასხმულია, მეუფე სერაფიმეს ხელით მოხდა ჩვენი ფერისცვალება და ამ სასულიერო გზაზე მეუფემ თავისი მზრუნველობით გვატარა. ის საოცარი მზრუნველი იყო თითოეული ჩვენთაგანის ოჯახებისათვის, ჩვენი შვილებისათვის და მეუფის ღვაწლი აშკარად ყველასთვის თვალშისაცემი იყო და ეს გარდაცვალება იყო ჩვენთვის დიდი ტკივილი, მაგრამ ჩვენ ვინ უგეშებთ, რომ მეუფის ცხოვრება ღვთის წინაშე შეწირულია და მეუფე ცხონებულია და 40-ის დღეს მთელმა საქართველომ ნახა ალბათ ის კადრები, ის ფოტო, როგორ გადაიჭიმა ცისარტყელა. მე და სხვათა შორის. ძალიან კარგი და როგორ გადაიჭიმა ცისარტყელა და როდესაც აი მეუფე სერაფიმეს, ესე იგი დილით წირვა ჩატარდა, შემდგომ პანაშვიდი ჩატარდა, შემდგომ სულის მოსახსენიებელი ტრაპეზი იყო, როდესაც დასრულდა ეს, ესე იგი მთელი ამ დროის მანძილზე ცისარტყელა მუდმივად გადაჭიმული იყო მეუფეს საფლავის ირგვლივ და ბოლოს კადრებია ამისი, რომ ესე იგი გუნდი მტრედების ცისარტყელის ერთი მხრიდან მეორე მხარეს როგორ გადაფრინდებოდა, გადმოფრინდებოდა უამრავი მტრედი ერთად დეკემბრის თვეში, არ დაგვავიწყდეს და ეს სიმბოლოა ეკლესიური გადმოცემაც მოგვითხრობ ჩვენ ცისარტყელისა და თეთრი მტრედების სიმბოლოზე არაერთგზის, არაერთ მონაკვეთში და ჩვენ ვიმედებთ, რომ ჩვენი ტკბილი მეუფე იქ არის, სადაც აბრაამის წიაღია. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ესეთ ლამაზ საუბრისათვის და სხვათა შორის მამო საქართველოში ისეთი სიტუაცია ეხა აი ცხონებას და მიცვალებულთან კავშირზე მინდოდა აუცილებლად მეკითხა, რომ საქართველოში ისეთ სიტუაცია შეგიქმნია, თუ კაი ადამიანი ხარ, აუცილებლად ცხონდები. იმიტომ რომ ისეთი სიტუაციაა საქართველოში თვითონ აი ყველანაირად რაღაცა ეხა წეღან რო თქვი თქვენ რომ აი გამახსენდა რომ ქვებს რო გესვრიან, ესვროდნენ რომ კამფეტებს გესვროდაო, აი წარმოიდგინეთ რა მაგარი ადამიანი იყო, რომ აი სულ ყოველთვის როცა მეუფეს ეს ქვის სროლა სულ ყოველთვის როცა იყო და კაი ადამიანის მიმართ როცა არ იყო, წარმოიდგინეთ ის კამფეტების სროლებით პასუხობდა რა, სამწუხაროდ ჩვენ და ესეთ ადამიანებს ქვებს ესროდნენ რა, ესეთი რაღაცაც იყო და თავს შევიკავებ დანარჩენისგან. გადავალ უბრალოდ მამაო მიცვალებულთა სულების კავშირზე მინდა რომ კითხოთ რა, აი როგორ რამდენს ენატრება ეხა მეუფე ალბათ, რამდენი განიცდის გარდაცვლილთან კავშირს რაღაც, აი როგორ უნდა დაამყაროს ეს ადამიანმა და როგორ აი ხა ფიზიკურად შეიძლება ვერ დაიტიო და ვერ მოერიო ამ ყველაფერს, მაგრამ როგორ უნდა მაქსიმუმ ინუგეშოს თავი იმით, რომ იყოს მასთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანისაგან მესმოდა, რომ მეუფე მართლა ისეთი იყო, რომ სულ სხვანაირი იყო და ეხა ეს მას მე ვინ შემიცვლის. ეს კითხვა ყველას აქვს ალბათ მთელი ბორჯომის იმას გისვამთ კითხვას რა, ბორჯომში ვინც კი მეუფეს იცნობდა, ყველა მაგას მოციქულები და საქართველოს ამბობენ, რომ მუდამ გახსოვდეთ მიცვალებულები, თქვენი საყვარელი ადამიანები და თქვენ ისინი დაგიფარავენ. ჩვენ გავიხსენოთ პატრიარქის ლოცვა-კურთხევა, თუ ვინმეს მშობელი გყავთ გარდაცვლილი, მიდით თქვენი მშობლის ფოტოსთან, აიღეთ ლოცვა-კურთხევა და ისინი დაგეხმარებიან ზეციური საქართველოდან. ამ წუთისოფელში ადამიანი თქმურად არის, დროებით არის და მას ქართველმა კაცმა გენიალური სიტყვა უწოდა გარდაცვალება, ერთი სამყაროდან მეორე სამყაროში გადასვლა და ჩვენ უნდა მუდმივად ვილოცოთ ჩვენი მიცვალებულებისათვის. ჩვენი წინაპრები ესეთ სიტყვებს უწოდებდნენ ჭირისუფალს, განსაკუთრებით 40 დღემდე, რომ მეომრები არიანო, ანუ ომში არიანო, რომ თავის საყვარელი ადამიანისთვის ილოცონო და ლოცვა არის ყველაზე დიდი ჩვენი მიცვალებულებისათვის. მათ საკუთარი თავისთვის არაფერი შეუძლიათ. ღირსი მამა იოანე სინელი გვიამბობს ესეთ რაღაცას, რომ იყო ერთი მორჩილი მონასტერში, რომელიც უზრუნველად ცხოვრობდა და როდესაც ის გარდაიცვალა, გარკვეული ხნის შემდგომ ღირსმა მამამ იხილა, რომ ის სრულიად ცეცხლში იყო მოცული. შემდგომ დაიბარა მთელი სამწყსო, დადგნენ სხვადასხვა ეკვდერებში ერთი დღის მანძილზე რამოდენიმე ეკვდერში მიმდინარეობდა წირვაო პანაშვიდები და გარკვეული პერიოდის შემდგომ დაიბარა, გარკვეული პერიოდის შემდგომ კვლავ იხილა ხილვა, რომ ესე იგი ეს უზრუნველი მორჩილი იყო წელამდე ცეცხლში. შეკრიბა ისევ სამწყსო, დაუცხრომელი ლოცვები აღევლინა მისი სულისთვის და გარკვეული ხნის შემდგომ იხილა, რომ მთავარ ანგელოზებს მიქაელს და გაბრიელს ხელი აქვს გამოდებული და სრულიად განთავისუფლებული არის აი ეს მორჩილი. ლოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს და ლოცვის მადლი არაერთგზის ჩვენ შეგვხვედრია წმინდა მამათა გადმოცემებში. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ დიდი მამის გრიგოლ დიოლოგოსის მონათხრობი ღირსი ბენედიქტეს ცხოვრების ეპიზოდიდან. ესე იგი იყო ორი ქალბატონი, რომელიც. დღე და ღამ, ესე იგი ეკლესიაში იყო, ალაგებდნენ ტაძარს და სხვადასხვა ტაძრის მზრუნველობით იყვნენ დაკავებული და როდესაც გადის წლები და ამათი მოღვაწეობა, ესე იგი იმდენად თვალში საცემია, რომ ყველა აღნიშნავს მათ, მაგრამ მათ არ ქონდათ თავმდაბლობა და მორჩილება. და როდესაც ისინი გარდაიცვალენ, წინამძღვარმა გადაწყვიტა, რომ აი მათი ესეთი ეკლესიაში ამდენი წლის მოღვაწეობის გამო ისინი დაკრძალეს თვითონ ტაძარში, გიორგი, და როდესაც ესე იგი გავიდა 40 დღე და მიმდინარეობს მსახურებები, რიგითი მსახურებები, ხედავს მრევლი და არაერთი ადამიანი უკვე მიდის წინამძღვართან, რომ როდესაც არის კათაკმეველთა კვერექსი, ეს მიცვალებულები, აი ეს ადამიანისთვის სრულად შესახედად ტოვებენ ტაძარს. ეს ორი ქალბატონი ტოვებს ტაძარს, როდესაც კათაკმეველთა კვერექსია და როდესაც წინამძღვარმა მოღვაწე ღირს მამას ბენედიქტეს აუწყა ამის შესახებ, ღირსმა მამამ ორი სეფისკვერი გამოუგზავნა ტაძრის წინამძღვარს და უთხრა, შენ და ჩემ სახელზე, ესე იგი ლიტურგია ჩაუტარე მათ და კვეთე ეს სეფისკვერი მათ სახელზე და როდესაც კვეთეს მათ სახელზე, ამის შემდგომ ეს არავის უნახავს. ესეთი დიდი ძალა აქვს ლოცვას მიცვალებულებისთვის, რომელიც თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა აღვასრულოთ. ადამიანი ამბობს ხოლმე, რომ მე სხვისთვის ლოცვა სად შემიძლია, ნეტავ ჩემი თავისთვის შემაძლებინა ლოცვაო და ეს არ შეიძლება. ერთი გადაწერილი პირჯვარი წმინდა მამები, ათონელი მამები ამბობენ, რომ ერთი დანთებული სანთელი რომ იცოდე, რამხელა არის შენი საყვარელი ადამიანისთვის, გარდაცვლილი ადამიანისთვის მთელი ცხოვრება შენ მას სანთელს არ ჩაუქრობო და აი ეს ღვაწლი არის უდიდესი ჩვენი მიცვალებულების მიმართ. ეხ, ძალიან დიდი მადლობა მამაო და კიდე აი 10 წუთი დარჩა ბოლოს დრო გაგვექს დრო ძალიან სამწუხაროდ ჩვენ და აი მართლა მინდა ხოლმე რომ მოდიხარ ძალიან დიდხანს გესაუბროთ ხოლმე, იმიტომ რომ შენ, მაგრამ პირობა დადეთ მამაო, რომ თვეში ორ თვეში ერთხელ მაინც რაღაცნაირად მოახერხებთ და ჩამოხვალთ ხოლმე ჩვენთან და თუ შეიძლება მამაო აუცილებლად რო არ კითხოთ არ შეიძლება, თქვენ ეხა მეუფე დანიელთან ბრძანდებით, რომელიც აი მისი, რა ვიცი, მთელი აი საყრდენი ხართ იმ ეპარქიაში და მადლობა ამ ყველაფრისათვის მამაო, ძალიან დიდი პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს უღირსეულესი და უერთგულესი ადამიანი და თუ შეიძლება რამეს თუ იტყვით ისეც, აი რა გეგმები აქვს ხოლმე, რაღაცა პიროვნულად ძალიან ეხ ჩემთან ხშირად სტუმრობდა ხოლმე. კიდე უნდა გვეწვიოს აუცილებლად, მაგრამ თქვენ იქამდე იქნებ დაასწროთ, რომ აი მისი მომავალი გეგმები, დიახ. დანიელის მოღვაწეობა, შრომა, რომელიც უწყვეტ რეჟიმს დღე და ღამ მიმდინარეობს, აუღწერელია. ჩვენს ეპარქიაში მეუფე დანიელის მოსვლის შემდგომ დაიწყო სხვადასხვა პროექტები. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ კუთხე-კუთხე მთელი ეპარქიის მამები დასახლებული პუნქტების მიხედვით ვიკრიბებოდით მეუფეს წინამძღოლობით, მთელი უბანი იკრიბებოდა ერთად და ტარდებოდა, ესე იგი, აიაზმის ლოცვები, სახლის კურთხევის ლოცვები და შემდგომ 27-28 სასულიერო პირი ერთობლივად შედიოდა უბანში, ოჯახებში, მეუფე წინ მიგვიძღოდა, აღესრულებოდა ერთობლივი კურთხევა და ასევე სხვადასხვა დიდი ღონისძიებები ჩატარდა მისი ლოცვა-კურთხევით და მეუფის წინამძღოლობით დღეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ემზადება მომავალ წელს ქრისტიანული ერთობის 1700 წლის აღსაღნიშნავად საქართველოში, მზადდება სხვადასხვა პროექტები, ეხლა მიმდინარეობს მთელი საქართველოს მასშტაბით ის, რაც გვაერთიანებს ესეთი სათაურით პროექტი, სადაც ღებულობს საქართველოს საზოგადოება, ცნობილი საზოგადოება, რომლებიც გაერთიანებულია, კრებული, ღებულობს მონაწილეობას მსახიობები, სპორტსმენები და ესე იგი რეგიონებში, ცენტრალურ ქალაქებში მიმდინარეობს ღონისძიებები და მეუფე შეიძლება ითქვას, რომ დღე და ღამ არის ღვაწლში დედა ელენესთან ერთად, ის ყოველდღე თითქმის არის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში შესული შეხვედრებზე, პროექტებზე და ეს ღვაწლი არის ყველასათვის თვალში საცემი და შეგვეწიოს მისი ლოცვა-კურთხევის მადლი. დიახ. დიდი მადლობა მამაო, ესეთი საინტერესო საუბარი, სხვათა შორის ძალიან ბევრი სასულიერო პირი, ძალიან ბევრ საქმეს, ძალიან დიდ, აი ერისათვის მართლა ყველაზე მნიშვნელოვან საქმეს ვინც კი აკეთებს, ეს არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია და ეს სასულიერო პირები კიდე აი მართლა ერზე არიან, აი წარმოიდგინეთ ეხა, აი უბრალოდ რო დავფიქრდეთ ეხა ადამიანურად, რომ წარმოიდგინეთ ადამიანები დაიბადნენ, აირჩიეს ის გზა, რომ ადამიანები მიდიან და მთელი ცხოვრება მათ გასაჭირს უყვებიან. მათ ნუ გამოირჩია ღმერთმა ესეთად და ჩვენ ამას უნდა დაუდგეთ გვერდში. დღეს ნამდვილად არის ჟამი იმისა, რომ ჩვენ სასულიერო პირები ყველა ერთად ხელჩაკიდებული ვემსახუროთ ადამიანებს. დღეს არის ჟამი იმისა, რომ ადამიანი, რომელიც შენთან მოდის, მან შენზე კარგად იცის თუ რა ცოდვაში დგას. დღეს არის მათი მოფერების ჟამი და ცხოვრების წესით დანახება იმისა, თუ როგორ უნდა იცხოვროს მან ქრისტიანულად. დღეს ადამიანს რომ რამე შეეშლება, ჩვენი მიდგომა უნდა იყოს ესეთი, რომ აი შენ რა გააკეთე და ეს რა ქენი, ეს არ შეიძლება. აი მაგალითად ფორმა ესეთი, რომ მე შენგან ამას არ მოველოდი, შენ მეტი შეგიძლია, ანუ სტიმული მისთვის, რომ ხვალ ეკლესიის სიყვარულით, ღმერთის სიყვარულით, მოძღვრის ხათრით, თუ გინდ, ხომ, რაღაც წინ ნაბიჯი გადადგას და ჩვენ ადამიანებს ვაუწყოთ. იოანე ოქროპირი ამბობს ესეთ სიტყვებს: ორი სიცოცხლეა და ორი სიკვდილია. აქედან ერთი სიცოცხლე არის აუცილებლად, მეორე სიკვდილი არის აუცილებლად. ეს არის ხორციელი შობა, როცა ადამიანი დაიბადება სიცოცხლე და მეორე, როდესაც გარდაიცვლება. აი მეორე არის ზუსტად ადამიანებში ჩასადები ის სიყვარული, რომ აი მეორე სიცოცხლე იყოს და არა მეორე სიკვდილი. მეორე სიცოცხლეა, როდესაც განიცდის პირველ გარდაცვალებას ადამიანი და მეორმოცე დღეს თუ მოხვდება სასუფეველში, მეორედ იბადება. ანუ მეორე სიცოცხლე, ან თუ ის დაიღუპება და მისი სული მოხვდება ჯოჯოხეთში, მაშინ ის მეორედ კვდება და მას რჩება ერთი დაბადება და ორი სიკვდილი. აი ჩვენ უნდა მოვინადიროთ ეს ადამიანები სიყვარულით და ერთი სიკვდილი და ორი სიცოცხლე უნდა იყოს ამ ადამიანებში და აი ეს იქნება გამარჯვება თითოეული ჩვენთაგანის, რომ ამ წუთის სოფლის სხვადასხვა სიავეებში, სხვადასხვა წუთიერ საცდურში არ უნდა დააზღვიოს და არ უნდა გაცვალოს თავისი მარადიული სიცოცხლე, ის მეორე სიცოცხლე, რომელზეც იოანე ოქროპირი გვესაუბრება ჩვენ და ეს არის მარადიული სიცოცხლე უფლის წიაღში. ზუსტად, ძალიან დიდი მადლობა მამო ისეთ ლამაზ საუბრისას და სხვათა შორის ძალიან მინდო, სულ მინდოდა ხოლმე მეუფესაც სულ სიცოცხლეში ვეუბნებოდი ხოლმე, რომ მეთქი ერთი ფილმი გავაკეთო ჩემზე და რა მორიდებული იყო ხო იცით რაღაცნაირად და არა გიორგი რაღაცა დავიწყე რაღაცები გადავიღე მერე არ დამამთავრებინა რაღაცა ნუ რაღაცა და მინდა რომ აუცილებლად მეუფეს გავუკეთოთ აი წლის თავამდე როგორც იქნება. აუცილებლად ჩამოვიდე ბორჯომში და პირობას გაძლევ თქვენს მთელ ბორჯომს, საქართველოს სრულიად, რომ აუცილებლად, იმიტომ რომ მეუფე ისეთი ადამიანი იყო, რომ ნებისმიერ ქვეყანას დაამშვენებდა და ნებისმიერ ქვეყანაში ხელის გულზე ატარებდნენ და ეხლა მაინც რაღაცნაირად ჩვენით რაღაცნაირად მოვინანიოთ თუ რაღაცა მაინც გასაკეთებელი გავუკეთოთ ისე, რომ რასაც იმსახურებდა, იმიტომ ის ისეთი თავმდაბალი იყო, არ მოგთხოვდა, რომ პატივში ყოფილიყო, რა, არ გავდა სხვას რა, სულ სხვანაირი იყო, აი მართლა არ გავდა, აი ვიღაც ხო შეიძლება რომ აიღო რა, რომ აი ისეთი იყო, ისეთი იყო, მაგრამ აი ის სხვას არ გავდა რა, აი ესეთი იყო ჩვენი მეუფე სერაფიმე. შეგვეწიოს მეუფის ლოცვა ზეციდან, შეგვეწიოს ჩვენი პატრიარქის მოღვაწეობის მადლი, მისი ლოცვა-კურთხევა და თითოეულ ჩვენთაგანს მოგვცეს სულიერი სიხარული. დღეს უმთავრესი არის სულიერი ჯანმრთელობა. ორი ჯანმრთელობაა, სულიერი და ხორციელი ჯანმრთელობა. რა თქმა უნდა, ორივე ძალიან კარგია, მაგრამ თუ კი ერთი უნდა იყოს, ღმერთმა ყოველთვის სულიერი ჯანმრთელობა მოგვცეს, ერთობა მოგვცეს, სიყვარული მოგვცეს და ხელი ხელჩაკიდებული ბევრი სიკეთე გვეკეთებინოს და ერთმანეთი გაგვემხნევებინოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს წუთისოფელში, ნუგეში მოყვასისადმი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ. ძალიან დიდი მადლობა მამაო. სხვადასხვა სულიერი ჯანმრთელობა რო გექნება, მერე ხვდები ფიზიკური ჯანმრთელობა რატო გაქვს შერყეული და ამას ამ ეგ გადაგაქვს იოლად. ამიტომ უნდა იყოს სულიერად მხნედ და ჯანმრთელად და ყველა იმ ადამიანს მამაო სხვათა შორის უყვარხართ ძალიან პატიმრებს თუ დალოცავთ მამაო და იმ ადამიანებს ვისაც უჭირთ დღეს უცხოეთში მყოფებს. აუცილებლად, სხვათა შორის დღეს სატელეფონო საუბარი გქონდა ჩვენს ბორჯომელ ახალგაზრდებთან, ჩემი სულიერი შვილები არიან და ისინი ყოველთვის აღნიშნავენ, რომ უყურებენ თქვენს გადაცემას და ღმერთმა დალოცოს ჩვენი პატიმრები. მადლი წყალობა ღვთის არ მოაკლოთ და იცოდეს ყველა მათაგანმა, რომ ჩვენ სამშობლოს ისინი როგორც ანთებული სანთელი ისე ჭირდებათ და ყოველი სასჯელი არის ახალი სიკეთის და სიყვარულის დასაწყისი. ღმერთმა მადლი და წყალობა არ მოაკლოს მათ. ძალიან დიდი მადლობა მამა იოანე გახდა ჩვენი სტუმარი, რომელიც რა ვიცი და მამა იოანეს ვინც კი იცნობს, ყველას ძალიან უყვარს მამაო და არ მინდა რომ აქ ესე იმას ვქნა, რა ქვია, მერე მტერი არ გაუჩინო, იმდენი არ ვაქო და ერთმა ერთობა და სიკეთე ყველა ჩვენთაგანს. დიდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. მე გახდით გიორგი დარასელია, მე უფე სერაფიმეზე აუცილებლად წლის თანახმად მე გავაკეთებ ფილმს, გპირდებით და ყოველთვის მისი დღეები თებერვალში დაბადების დღე აქვს, ისე ყოველთვის სასულიერო პირებს მოვიყვან და იმ ადამიანებს, რომ აუცილებლად ის მისი სახელი აქ უკვდავმყოთ, თორე რა თქმა უნდა სული ზეცაში არის და დიდი მადლობა რომ არსებობ და მე უფე და როცა რაღაცას ვდარდობ ხოლმე, გადავხედავ ხოლმე და მას რო ვიცნობდი და რო გავჩნდი ამ ქვეყნიდან და მას ვიცნობდი იმ ეპოქაში მიხარია და ბედნიერია ყველა ის ადამიანი, ვინც მე უფეს იცნობდა და ვინც მე უფის ფასი იცოდა, ყველაზე მთავარი ეგ არის. კარგად ბრძანდებოდეთ დროებით, ბედნიერებას გისურვებთ, ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ და იქიდება ეს გადაცემა. მამა იოანე, უღრმესი მადლობა რომ მობრძანდით და გელოდებით კიდე სადღაც ორი თვის მანძილზე. მადლობთ. წარმატებები, მადლობა. მადლობთ.